დილამშვიდობისა, ეს არის ქრონიკა 11 საათზე, მე ლევან კვატაშიძე ვარ და გამოშვებას შინახავთ. როგორია COVID სტატისტიკა ქვეყანაში, ინფექციური საავადმყოფო სამედიცინო დირექტორის ჩართვა ქრონიკაში. აბიტურიენტები გამოცდას ქართულ ენასა და ლიტერატურაში აბარებენ. ბოლო 24 საათის განმავლობაში კორონავირუსით ინფიცირებულთა რიცხვი 5 პაციენტით გაიზარდა, რაც შეეხება განკურნებულებს, COVID-19 კიდევ 8 ადამიანმა დაამარცხა. 7 ივლისის მონაცემებით ქვეყანაში სულ 958 დადასტურებული შემთხვევა, აქედან 828 გამოჯამრთელდა. ამ წუთებში მარინე ეზუგბაია ახალ შემთხვევებთან დაკავშირებით აკეთებს განმარტებას და მას პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. ესე იგი დღევანდელი მონაცემებით დღეს 5 ახალი დადასტურებული შემთხვევა დაგვემატა. იყო 953 და დღეს გვყავს ქვეყანაში 958 დადასტურებული პაციენტი. გამოჯამრთელებულების რიცხვი 8 გაიზარდა, იყო 830 და არის 838. გამოჯამრთელებულების პროცენტული რაოდენობა მატულობს ისე უკვე 87.9%-ამდეა გამოჯამრთელებულები და COVID ცენტრებში ამ მონაცემების შეჯერებით მკურნალობს 105 COVID დადასტურებული. ეხლა ეს 5 ახალი დადასტურებული შემთხვევა ასეთი კონფიგურაციის გახლავთ, 5-ვე არის შემოტანილი შემთხვევა. აქედან 3 არის ატვირთვა ავტომანქანის ცხოლით. დანარჩენი 2 ჩვეულებრივი შემოსული მოქალაქეები არიან. ეხლა ჩვენი ცენტრის მონაცემების მიხედვით ჩვენ გუშინ მყავდა 2 გამოჯამრთელებული პაციენტი, დაგვემატა 2 ახალი დადასტურებული, კვლავ დაგვრჩა 24 დადასტურებული შემთხვევა. ეს 2 ახალი დადასტურებული შემთხვევა გახლავთ 2 პაციენტი, რომელიც როგორც იცით, ყველანი არიან შემოტანილი შემთხვევა, ეს არის სომხეთის რესპუბლიკიდან შემოსული პაციენტები, რომლებიც კარანტინში ბრძანდებოდნენ და კარანტინში ყოფნის პერიოდში მონიტორინგის დროს დაუდასტურდათ, რომ არის დადასტურებული და გადმოყვანილი იქნა გუშინ ჩვენს ცენტრში. მათი მდგომარეობა არსებული გამოკვლევებით არის საშუალო სიმძიმის. დანარჩენი პაციენტების მდგომარეობაც სტაბილურია, არც ერთთან არ შეინიშნება დაავადების პროგრესირება და გამომდინარე აქედან ყველა პაციენტის მდგომარეობა უცვლელია და ძირითადად საშუალო და საშუალოზე მსუბუქი პაციენტები არიან. დიახ, საქართველოს მოქალაქე. კი, საქართველოს მოქალაქე. გორის სამხედრო ჰოსპიტალიდან გადმოიყვანეს? კარანტინიდან გადმოიყვანეს, არ მიკითხავს. გუშინ ხო? ეს 2 ახალი პაციენტი გადმოყვანილი იქნა საკარანტინო ზონიდან. ისინი ქვეყანაში შემოვიდნენ, იმყოფებოდნენ საკარანტინო სივრცეში და ჩვეულებრივად კვლევის პერიოდში, როგორც მონიტორინგის შესაბამისება დაუდასტურდა და გადმოყვანილი იქნა ჩვენთან. პაციენტების ჯანმრთელობა როგორია ზოგადად COVID ცენტრში? ჩვენთან პაციენტების მდგომარეობა არის უცვლელი. ეს ნიშნავს, რომ არც ერთ მათგანთან არ შეინიშნებოდა დაავადების პროგრესირება, სტაბილურია მათი მდგომარეობა და ჩვენი 24 პაციენტებიდან თითქმის ყველა საშუალო და საშუალოზე მსუბუქია. კანტონმარნე მსოფლიოში მეორე ტალღის შესახებ საუბრობენ, ამდენ რთული იქნება ეს და საქართველოს იცით რაშია საქმე? მსოფლიოში მეორე ტალღაზე საუბრობენ და არის უკვე ნიშნები იმისა, რომ გარკვეულწილად ზოგიერთ ქვეყანაში განახლდა, ზოგიერთ ქვეყანაში კიდე გამძაფრდა. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი ქვეყანა ინარჩუნებს მონაცემებს, ზომიერი მატება, რასაც ქვია, კონტროლირებადი მატება, ეს არის ალბათ საფუძველი იმისა, თუ ჩვენ გავაგრძელებთ COVID-თან თანაცხოვრების ამ რეჟიმში ურთიერთობას არსებული რეგულაციების შენარჩუნებით. იმედია, რომ თუ იქნება მეორე ტალღა, ეს არ იქნება ჩვენი ქვეყნის დამღუპველი და როგორც პირველ ტალღას გაუმკლავდით, ისევე გაუმკლავდებით მეორე ტალღას. ეს ყველაფერი დამოკიდებულია თქვენზე, ჩვენზე და სახელმწიფოზე და მე როგორც ვხედავ, 3-ვე ვექტორი ძალიან კარგად იქცევა. სახელმწიფო განსაკუთრებით უვლის ამ სიტუაციას
სამედიცინო სექტორი განსაკუთრებით ყურადღებით და თავგანწირვით იბრძვის და ჩვენც მოსახლეობას თუ გარკვეულწილად გავაგრძელებთ რეგულაციების შესრულებას, ალბათ საგანგაშო მდგომარეობა არ გვექნება. მეზობელი ქვეყნების რთული ეპიდემიologia რამდენად შეიძლება აისახოს ჩვენ ქვეყანაზე? პასუხი იგივეა. ჩვენ როგორ მოვიქცევით, იმაზეა დამოკიდებული. ჩვენ როგორ გავაკეთებთ, ჩვენი რეგულაციები როგორი ტიპის იქნება, მეზობელ ქვეყნებში მეორე ტალღის დაწყება და მისი გამძაფრება, რა თქმა უნდა, გარკვეულწილად შეიძლება აისახოს ჩვენზე. აქედან გამომდინარე, ჩვენი ქვეყნის რეგულაციები და მასთან დაკავშირებული ყველა პუნქტის გარკვეულწილად სწორად, ადეკვატურად, დროულად გამოცხადება და შესრულება ალბათ უნდა გახდეს საფუძველი იმისა, რომ ჩვენს ქვეყანაში აი ეს პრობლემა არ დადგეს და გავაგრძელოთ ასეთი ზომიერი კონტროლებადი მატება. ეს ყველაფერი დამოკიდებულია აბსოლუტურად ქვეყანაზე, თავიდან ბოლომდე მასში მცხოვრებო ყველა მოქალაქეზე და რა თქმა უნდა სახელმწიფოს. სახელმწიფო თავისი სწორი გადადგმული ნაბიჯებით შეძლო ქვეყანაში, რომ აი ასეთი კონტროლირებადი ყოფილიყო COVID ინფიცირებულების სიტუაცია ჩვენთან. ჩვენ ხედავთ, ხო, რომ ევროპაში ერთ-ერთი საუკეთესო მაჩვენებელი გვაქვს და ეს უნდა შევინარჩუნოთ. შევინარჩუნებთ ყველანი ერთად. ჩვენ სახელმწიფო, კლინიკები და მოქალაქეებზე არის განსაკუთრებით დიდი პასუხისმგებლობა რეგულაციების შესრულების თვალსაზრისით. ინფექციური საავადმყოფოს სამედიცინო დირექტორი საუბრობდა ქრონიკის ეთერში, როგორც მოისმინეთ ინფიცირების ახალ შემთხვევებთან დაკავშირებით, ყველას წყარო ცნობილია. COVID-19-ის 5 ახალი შემთხვევიდან ერთი ზუგდიდში გამოვლინდა. მედიკოსების ინფორმაციით ვირუსი მძღოლს დაუდგინდა. პაციენტი რუხის კლინიკაში მკურნალობდა. ირკვევა, რომ 60 წლამდე მამაკაცი ზუგდიდში შიდა ქართლიდან იყო ჩასული. ცნობისთვის ზუგდიდის ინფექციურ საავადმყოფოში ტესტი სულ 292 ადამიანს ჩაუტარდა. ერთიანი ეროვნული გამოცდები დღე-მეორე აბიტურიენტებმა სპეციალური შემოწმება გაიარეს და მხოლოდ ამის შემდეგ მისცეს გამოცდაზე შესვლის უფლება სტუდენტობის მსურველებს. დაახლოებით 6000-მდე აბიტურიენტი გამოცდას დღესაც ქართულ ენასა და ლიტერატურაში აბარებს. ნუცა ტრაპაიძე აშუქებს ერთიან ეროვნულ გამოცდებს და ის პირდაპირ ეთერშია. ნუცა, როგორ მიმდინარეობს ქვეყნის მასშტაბით საგამოცდო პროცესი? ლევან, რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია, მთელი ქვეყნის მასშტაბით გახსნილ 24-ვე საგამოცდო ცენტრში ხარვეზების გარეშე მიმდინარეობს საგამოცდო პროცესი. დილის 8 საათზე დაიწყო რეგისტრაცია, თუმცა ჯერჯერობით უცნობია თუ რამდენმა აბიტურიენტმა გაიარა რეგისტრაცია და ასევე მოიხსნა თუ არა რომელიმე მათგანი საგამოცდო პროცესისგან მაღალი ტემპერატურის გამო. მათ გაიარეს სპეციალური შემოწმება ნამდვილად, გაიარეს თერმოსკრინინგი, ასევე მათ მუდმივად მოუწოდებენ სოციალური დისტანციის დაცვისკენ. ჯერჯერობით არც ერთ საგამოცდო ცენტრში არ ჩაურთიათ კონდიცირების სისტემა, თუმცა თუ ტემპერატურა 30 გრადუსს ასწდება, ამ შემთხვევაში ჩაირთვება კონდიციონერები და აბიტურიენტებს მოუწევთ, რომ საგამოცდო პროცესი უკვე გააგრძელონ ნიღბებით. დაახლოებით 2 საათი გადის, რაც დაიწყო ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდა და აბიტურიენტთა ნაწილმა გამოსვლა უკვე დაიწყო. Irbade უნდა გვეკეთოს დისტანცია უნდა დავიცვა და ჩვეულებრივი პანდემიის რეკომენდაციები უნდა დავიცვა. არ მგონია რომ რამე დიდი ეფექტი მოახდინოს აბიტურიენტებზე. Irbade როგორც გავიგე აუცილებელი არ არის, მაგრამ ეს საკმაოდ გამიხარდა, იმიტომ რომ მაინც რთულია პირბადით ყოფნა. დღეს დილიდან რუსთავის საგამოცდო ცენტრში იმყოფებოდნენ განათლების მინისტრის მოადგილე, ასევე განათლების კომიტეტის თავმჯდომარე და ერთიანი ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი. ისინი ადგილზე აკვირდებოდნენ პროცესს, ასევე იმ რეკომენდაციებს, რამდენად არის გათვალისწინებული ის რეკომენდაციები, რომელიც ჯანდაცვის უწყებამ გასცა. აბიტურიენტები დროულად შევიდნენ აქაც და აქ სულ არის 300 აპლიკანტი რეგისტრირებული. Irbades მოხსნა შეგიძლია. დისკომფორტის შემქმნელი არის, მაგრამ რეგულაციებს უნდა დავემორჩილოთ ყველა, რადგან ჩვენი ჯანმრთელობისთვისა უპირველესად
საჭირო. მოწესრიგებულად მიმდინარეობს საგამოცდო პროცესი, ჩვენი აბიტურიენტები გაგებით ეკიდებიან ყველა იმ რეკომენდაციას, რომელიც მოწოდებულია ჯანდაცვის სამინისტროს მიერ. ჩვენი თხოვნა იქნება მათი გულშემატკივრების მიმართ კიდევ ერთხელ, რომ გარე პერიმეტრზე დაიცვან ის დისტანცია, რაც არის მოწოდებული სოციალური დისტანცია და ხელი შეუწყონ საგამოცდო პროცესის წარმატებით მიმდინარეობას. დაახლოებით 6000 აბიტურიენტი ჩააბარებს მთელი საქართველოს მასშტაბით დღეს ამ გამოცდას. ჯერჯერობით ყველაფერი რიგზეა, დავათვალიერეთ საგამოცდო ცენტრი, სექტორები, ასევე გვაინტერესებდა ტემპერატურა. ამ ეტაპზე ჯერ 30 გრადუსამდე არ არის ასული ტემპერატურა. როგორც კი დაცხება და მიაღწევს ტემპერატურა 30 გრადუსს, ჩავთავთ კონდიციონერებს. აბიტურიენტი, რომლებიც მოდიან საგამოცდო ცენტრებში, აბსოლუტურად უსაფრთხოდ COVID ინფექციიდან გამომდინარე პრობლემებიდან გამომდინარე გრძნობენ თავს. ერთადერთი ბარიერი, რომელიც მათ რჩება გადასალახი, ეს არის საგამოცდო ტესტი და ამ შემთხვევაში მე მინდა ვუსურვო ყველას წარმატება იმისათვის, რომ ჩვენთვის ქვეყნისთვის კრიტიკულად აუცილებელია სამომავლოდ რეალიზირებული და წარმატებული განათლებული თაობა. წელს ერთიან ეროვნულ გამოცდებს აბარებს 6000-მდე აბიტურიენტი. მათი გულშემატკივრებისთვის იყო რეკომენდაცია, რომ თავი შეეკავებინათ თავშეყრისგან. დღეს სადაც ჩვენ ვიმყოფებით საგამოცდო ცენტრთან, მოქალაქეები არიან მოსული, თუმცა ისინი ცდილობენ, რომ დაიცვან დისტანცია და განსაკუთრებული თავყრილობა არ შეინიშნება. უცატრაპაიძე საუბრობდა ქრონიკის ეთერში. სპორტდარბაზების და საცურაო აუზების შემოწმება დღეიდან იწყება. ინსპექტორების წარმატებით გავლის შემთხვევაში დაუყოვნებლივ შეძლებენ ფუნქციონირების განახლებას. მნიშვნელოვანი ყურადღება მიექცევა დარბაზის ვენტილაციას. აკრძალული იქნება 10 კაცზე მეტი ჯგუფური ვარჯიში. საცურაო აუზების მთავარი რეკომენდაცია კი ყოველდღიური ბაქტერიული კვლევებია. დღეიდან ნებადართული გახდა სპორტული დარბაზების, ასევე ღია და დახურული აუზების ფუნქციონირება. ისინი საქმიანობას აღადგენენ იმ წუთშივე, როდესაც განხორციელდება ინსპექტირება შრომის ინსპექციის მხრიდან და მიიღებენ დადებით დასკვნას. ვინც დადებით დასკვნას ვერ მიიღებს, მათ მიეცემათ ბუნებრივია გონივრული ვადა დარღვევების აღმოფხვრისთვის. მოთხოვნები სპორტ დარბაზებისთვის განსაზღვრულია, რომ ვენტილაციას ენიჭება დიდი მნიშვნელობა, უნდა ხდებოდეს პერიოდული განიავება, სადეზინფექციო სამუშაოების განხორციელება. აუზებზე მოთხოვნილია ბაქტერიოლოგიური კვლევები, რომელიც უნდა განხორციელდეს ყოველდღიურად, გარკვეული წილი, ხოლო 10 დღეში ერთხელ უნდა ხდებოდეს შესაბამისი ცრული ლაბორატორიული კვლევა, რომლის მიხედვითაც მოხდება მაქსიმალური პრევენცია. ჩვენ სტუმრებს მოუწევთ გაიარონ რამდენიმე ბარიერი. პირველ რიგში ეს არის დეზობარიერი, შემდეგ სადეზინფექციო ხსნარების წერტილები, შემდეგი ნაწილი ეს არის თერმოსკრინინგი. ჩვენ ველოდებით სულ ბოლო ეტაპ შრომის ინსპექციამ უნდა შეამოწმოს რამდენად სწორად ვართ ამისთვის მომზადებულები. ვიცავთ ყველა იმ რეკომენდაციას, რასაც გვაძლევს ჯანდაცვის ორგანიზაცია და ეპიდემიოლოგები. ველოდებით უმკლეს დროში შრომის ინსპექტორების სამსახურს, რომელიც შეგვამოწმებს და შესაბამისად მათი პასუხის შემდეგ განვაახლებთ მუშაობას უმოკლეს ვადებში. საქართველოს მწვანე ზონის სტატუსი ინარჩუნებს, რადგან კორონავირუსი კონტროლირებადია, ასეთია ეპიდემიოლოგთა შეფასება ქვეყანაში არსებულ ეპიდვითარებაზე. თუმცა სპეციალისტები კიდევ ერთხელ მოუწოდებენ მოსახლეობას რეკომენდაციების დაცვისკენ, რაც ქვეყანას მიღწეულ შედეგს შეანარჩუნებინებს. ინფექციური საავადმყოფოს დირექტორის თქმით, შემუშავებულია რეგულაციები, რომლებმაც ხელი უნდა შეუშალოს მეორე ტალღის დაწყებას. საქართველოში არსებული ეპიდსიტუაცია, დღევანდელი სიტუაცია, რაც გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჩვენი ქვეყანა გამოცხადებული იყოს მწვანე ზონად. მინდა ხაზი გაუსვა, რამდენად მნიშვნელოვანი არის ფიზიკური დისტანციის შენარჩუნება და მინიმუმ ეს 1 მეტრის დაცვა, რაც მოწოდებული არის. ასევე თავისარიდება ხალხმრავალი ადგილებისაგან და სადაც საჭირო არის რეკომენდაციის შესაბამისად ნიღაბის აუცილებლად ტარება. მდგომარეობა არის საკმაოდ კარგი, კონტროლს დახვემდებარებული, მაგრამ მოსალოდნელია საფრთხეები, რეკომენდაციები დანარჩენი რაც უნდა დავიცვათ, კვლავ და კვლავ უნდა გავაგრძელოთ ჩვენ დისტანციის დაცვა, პირბადეების გამოყენება და მაქსიმალურად ხელების ჰიგიენის დაცვა და ზოგადად ჰიგიენის დაცვა. რაც ჩვენ დაგვიცავს და შეგვანარჩუნებინებს არსებულ სიტუაციას. ჩვენი ჯანდაცვის სამინისტრო და მთავრობა და პირველ რიგში პრემიერი ბატონი გახარია, ესე იგი წის წრებით აკეთებს დგამს ყველა ნაბიჯს და საპასუხო ღონისძიებებს. შემუშავებულია მთელი რიგი რეგულაციები, რომელმაც ხელი უნდა შეუშალოს მეორე ტალღას.
საქართველოს მთავრობა საგანგებო მდგომარეობის გარეშე გარკვეული შეზღუდვების გატარების უფლება შესაძლოა 2021 წლის იანვრამდე გაუხანგრძლივდეს. ამის შესახებ პარლამენტის ბიუროს ხდომაზე იმსჯელეს. მმართველი გუნდის ოპონენტები აცხადებენ, რომ ეს ანტიკონსტიტუციური გადაწყვეტილებაა. ცვლილებების ავტორები კი განმარტავენ, რომ კანონპროექტის მიზანია 2020 წლის 15 ივლისის შემდეგაც იყოს შესაძლებელი ახალ ვირუსთან ბრძოლის პროცესების სწორად წარმართვა. კანონის თანახმად იზოლაციის ან კარანტინის წესადგენს საქართველოს მთავრობა ან მთავრობის მიერ განსაზღვრული სამინისტრო. ამ წესით შეიძლება დადგინდეს შესაბამისი საკარანტინო ღონისძიებებიც. მცირე განმარტება. ჩვენ მგონი ძალიან მკაფიოდ განაცხადეთ, რომ ასეთი ტიპის გადაწყვეტილებები, რომელიც ეხება მნიშვნელოვან ფუნდამენტურ უფლებებს ჩვენი მოქალაქეების, უნდა წყდებოდეს პარლამენტის ზედამხედველობით. სხვა დანარჩენი, რა თქმა უნდა, ეწინააღმდეგება ამ პრინციპს და ცუდია, როცა მთავრობას შეუძლია ნებისმიერი გადაწყვეტილება მიიღოს პარლამენტის გარეშე. ეს არის კანონი, რომელიც შეიძლება ბოროტად იქნას გამოყენებული ხელისუფლების ხელში და მას შეუძლია სერიოზული გავლენა მოახდინოს საარჩევნო პროცესზე. იმდენად დიდი უფლებამოსილებით იქნება აღჭურვილი მთავრობა. მიუხედავად პოზიტიური შედეგისა საქართველოში, ზოგადად მსოფლიოში გლობალურად ისევ გვიწევს პანდემიის რეჟიმში ცხოვრება, ამიტომ აუცილებელია, რომ ეს პოზიტიური შედეგი მივიყვანოთ ბოლომდე, უპრიანია, რომ ხელისუფლებას დაუტოვოთ კრიზისის მართვის საშუალება საგანგებო მდგომარეობის შემოღების გარეშე. წლის ბოლომდე რეგულაციების გაგრძელებას აქ ძალიან მნიშვნელოვანი დანიშნულება. ის რომ გადაარჩინოს ადამიანების სიცოცხლე. ის რომ ეკონომიკა არ ჩამოინგრეს იმის ფონზე, რაც ხდება მთელ მსოფლიოში. და რაც მთავარია, ის პოლიტიკური პროცესები წავიდეს ჯანსაღად. ევროკავშირის მიერ საქართველოს ეგრეთ წოდებულ მწვანე ქვეყნებს შორის დასახელება ეფექტიანი ანტიპანდემიური ღონისძიებების აღიარება, ამბობს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი. საკითხი ნათია თურნავამ ევროკავშირის წარმომადგენლობის პროექტების განყოფილების უფროსთან განიხილა. შეხვედრა ონლაინ ფორმატში ჩატარდა. მხარეებმა მხარდაჭერის პროგრამებზე ისაუბრეს, რომელთაც საქართველოს მთავრობა ანტიკრიზისული გეგმის ფარგლებში ევროკავშირის დახმარებით ახორციელებს. კიდევ ერთი შესაძლებლობა მომეცა გადამეხადა მადლობა ევროკავშირისთვის იმის გამო, რომ საქართველოს ჩართეს იმ 15 ქვეყანაში, ვისთანაც დაშვებული არის მიმოსვლა. ეს არის პრაქტიკულად აღიარება ჩვენი ეფექტური ანტიპანდემიური ღონისძიებების. კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობა მსოფლიოში 11.750.000 მიაღწია. ეპიდემიოლოგები ვარაუდობენ, რომ ინფიცირებულთა რიცხვი კვლავ გაიზრდება. ამ ფონზე სპეციალისტები მთავრობებს ურჩევენ სიმკაცრით მოეკიდონ მოხსნილ შეზღუდვებს. დღევანდელი მონაცემებით პანდემიის ეპიცენტრი კვლავ შეერთებული შტატებია. ისევ 50,000-ზე მეტი ახალი დადასტურებული შემთხვევა შეერთებულ შტატებში ანტირეკორდების ტალღა გრძელდება. 133,000 მიუახლოვდა გარდაცვლილთა რიცხვი, თუმცა პრეზიდენტი ტრამპი ამტკიცებს, რომ ჩინური ვირუსით გამოწვეული სიკვდილიანობა 99%-ით შემცირდა. ტრამპის პათოსი მიუღრებელია ნიუ-იორკის გუბერნატორისთვის. ბატონო პრეზიდენტო, ნუ იქნებით კორონავირუსის თანამზრახველი. უთხარით ამერიკელ ხალხს, რომ კორონავირუსი არსებობს და ეს დიდი პრობლემაა. ვირუსი რომ პრობლემაა, ამას შტატებში განათლების სისტემაში შექმნილი პრობლემაც ადასტურებს. ჯერ ისევ უცნობია დაიწყება თუ არა სასწავლო პროცესი სექტემბერში, ყოველ შემთხვევაში ნიუ-იორკში გადაწყვეტილება ჯერ არ მიუღიათ. რიგი მიზეზების გამო ბავშვების სკოლებში დაბრუნება გსურს, თუმცა ვიდრე არ გვეცოდინება, რომ ეს უსაფრთხოა, ვერ ვიტყვით, რომ ბავშვები სკოლებში უნდა დაბრუნდნენ. ერთადერთი გადაწყვეტილება, რომელიც შტატებში სწავლის განახლებასთან დაკავშირებით მიიღეს, ისაა, რომ უცხოელ სტუდენტებს, რომელთა სასწავლო დაწესებულებები მხოლოდ დისტანციურ რეჟიმში იმუშავებენ, ქვეყნის დატოვება მოუწევთ. შეერთებულ შტატებთან ერთად პანდემიის ეპიცენტრია ბრაზილია, სადაც გასული დღე-ღამის განმავლობაში ინფიცირებულთა რიცხვმა 21,000-ზე მეტით მოიმატა და 1,626,000 გადააჭარბა. ტესტი პრეზიდენტმა ბოლსონარუმაც ჩაიტარა. ქვეყნის პირველმა პირმა დასაბუთებულად უარყო მედიის გავრცელებული ცნობა, თითქოს მას COVID-19 სიმპტომები ჰქონდა. ბოლსონარუმ საპრეზიდენტო რეზიდენციის წინ განაცხადა, რომ ტესტის პასუხი უარყოფითი იყო. ეპიდვითარების გაუარესების გამო აკრძალვები ხელახლა დააწესა ისრაელმაც. დღეიდან ქვეყანაში ბარები, ღამის კლუბები, სპორტული და საცერემონიო დარბაზები იხურება. პანდემია ვრცელდება, ეს დღესავით ნათელია. მძიმე ავადმყოფების რიცხვი დღითი დღე ათეულობით იზრდება. ამიტომ აუცილებელია ზომების მიღება იმისთვის, რომ უფრო ფართო მასშტაბიანი კარანტინი თავიდან ავიცილოთ. საგანგებო ვითარებას ახანგრძლივებს მეზობელი სომხეთით, სადაც ახლად დადასტურებული შემთხვევების რიცხვი ყოველდღიურად ასეულებით იმატებს.
არსებული საფრთხის პირობებში ეპიდემიოლოგიური სიტუაციის უგულებელყოფა შეუძლებელია. შევეცდებით ვიპოვოთ მაქსიმალურად დაბალანსებული გადაწყვეტილება. ყველაფერი მიგვითითებს, რომ საჭიროა საგანგებო მდგომარეობა კიდევ ერთხელ გავახანგრძლივოთ. მზარდია სტატისტიკა მეზობელ აზერბაიჯანშიც ინფიცირებულთა რიცხვი იქ 20.800-ს გადასცდა. აქედან 513 ფაქტი გასული დღე-ღამის განმავლობაში გამოვლინდა. 1000-ზე მეტი ახალი შემთხვევა დადასტურდა თურქეთშიც. რუსეთში ვირუსის გავრცელების სტატისტიკა 24 საათში კიდევ 6600-ით მოიმატა და მთლიანობაში 688,000-მდე გაიზარდა. თუმცა ქვეყანაში ამის მიუხედავად ტრეცაკოვის მუზეუმი გაიხსნა ახალი ექსპოზიციით, რომელსაც სახელწოდებაც სიმბოლური აქვს, არა სამუდამოდ. გამოფენა საბჭოთა პერიოდს ეძღვნება, რომელსაც უძრაობის ხანას უწოდებდნენ და როცა ქვეყანას ლეონიდ ბრეჟნევი მართავდა. 70-იან 80-იან წლებში ხალხს ისეთი შეგრძნება ჰქონდა, რომ ის პერიოდი არასოდეს დასრულდებოდა. ექსპოზიციის სათაურიც ერთგვარი სიტყვათა თამაში და პარადოქსულია. ევროპაში ვირუსის ლამის მეორე ტალღის მიუხედავად სტუმრები უკვე მიიღო პარიზის ლურუმაც. საფრანგეთის მთავარმა მუზეუმმა კარი 4 თვიანი პაუზის შემდეგ COVID-19-ის ფონზე მიღებული რეგულაციებით გახსნა. დაკვლავ საქართველოს საავტომობილო საწვავის ხარისხის ნორმების დარღვევაზე სანქციები მკაცრდება. ჯარიმის დაკისრების შემდეგ სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა იქნება გათვალისწინებული. შესაბამისი ცვლილებები სისხლის სამართლის კოდექსში შედის, რომელიც პარლამენტს ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევათა კოდექსთან ერთად საკანონმდებლო პაკეტის სახით წარედგინა. კანონპროექტს დაჩქარებული წესით იურიდიულ და დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტები განიხილავენ. მომდევნო კვირაში კი სასესიო მოსმენები დაინიშნება. გამომდინარე იქიდან, რომ როგორც 2018-ში, 19-ში, ასევე 2020 წლის შემოწმებებისას ფიქსირდება აღნიშნული დარღვევები, ხოლო არსებული საკანონმდებლო ჯარიმა არის მინიმალური 8000 ლარის ოდენობით და რეალურად ვფიქრობთ, რომ აღნიშნული თანხა ვერ აღწევს თავის მიზანს. ჯარიმები იქნება ძალიან დიდი. საკომიტეტო მოსმენების დროს შესაძლებელია ჯარიმები გარკვეულწილად დაკორექტირდეს, თუმცა დაინიცირების შემთხვევაში არის როგორც ერთჯერადი მოჭრილი თანხა, სადღაც 30000 ლარის შემთხვევაში და ასევე 15 და 20 მაგი ოდენობა არსებული რაოდენობის და ფასის ნამრავლის. გიორგი შაქარაშვილის გარდაცვალებასთან დაკავშირებით სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის პასუხი სავარაუდოდ მიმდინარე კვირის ბოლომდე გახდება ცნობილი. ამის შესახებ გიორგი შაქარაშვილის ბიძამ მირია ნიკოლაძემ ქრონიკას განუცხადა. ის უარყოფს მედიაში გავრცელებულ ინფორმაციას იმის შესახებ, რომ შაქარაშვილს მოტეხილობები ჰქონდა და ამბობს, რომ ცხედარს დაზიანებები მთელ სხეულზე აღენიშნებოდა, მაგრამ არა მოტეხილობების სახით. მირია ნიკოლაძის ინფორმაციით დაზიანებების წარმოშობის მექანიზმს და მათ ხანდაზმულობას ექსპერტიზა დაადგენს. ჯერჯერობით უცნობია, როდის იქნება გენეტიკური ექსპერტიზის პასუხი. მე არ ვიცი, ვინც ეწყინება თუ ეთკინება, მისი საქმეა, მაგრამ არ შემიძლია არ ვთქვა, რომ უკვე მედიით გავრცელებულ არათუ უსაფუძვლო გარემოებებზე ვისმენთ რაღაცა ინფორმაციებს. არამედ აბსოლუტურად უშინაარსო და ეგრეთ წოდებულ ძალად გასკანდალებულ რაღაცა თემებს. დაზიანებები ბავშვს აღენიშნებოდა მთელ სხეულზე, მაგრამ მოტეხილობების სახით არანაირი დაზიანება ბავშვს არ აქვს. ვის რა მიზანი აქვს, ამას ვერ გეტყვით. ახლა თრათ ნუ გვაფიქრებინებენ, რომ აღარავის აღარც ოჯახის ტრაგედია ინტერესებს, არც სიმართლე და არც ბავშვი. დაჭერა ლაგოდეხის მუნიციპალიტეტში სოფელ კაბალში დაპირისპირების დროს ცეცხლსასროლი იარაღით 50 წლამდე კაცს თავისა და მუცლის არეში ესროლეს. დაშავებულს ლაგოდეხის კლინიკაში ქირურგიული ოპერაცია ჩაუტარდა. მედიკოსების შეფასებით მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. ქრონიკის ინფორმაციით სავარაუდო ბრალდებულმა 25 წლამდე ახალგაზრდამ შემთხვევის ადგილიდან მიმალვასცა და სოფელ ფონასთან ავარია შეემთხვა და დაშავდა. ადგილზე საგამოძიებო მოქმედებები გვიან ღამემდე გაგრძელდა. მოყვანილია საშუალო ასაკის მამაკაცი, შუახნის მამაკაცი, სასწრაფოს ბრიგადით. აღენიშნება სახის არეში მრავლობითი ჭრილობები, ასევე ჭრილობები აღენიშნება გულმკერდის არეში. კლინიკური კვლევებით შემავალი არცეთი არ არის. მისი მდგომარეობა სტაბილურია, ამჟამად მკურნალობას გადის ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში. რუსი ოკუპანტების მიერ დაკავებული 26 წლის დატო ზარქოა გალის წინასწარი დაკავების იზოლატორიდან გათავისუფლდა. ინფორმაცია სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ადასტურებს. ზარქოას ნათესავების ინფორმაციით, რადგან ის აფხაზეთიდან ენგურის ხიდით გადმოვიდა, 14 დღიან კარანტინს განმუხურში გაივლის. დატო ზარქოა ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სოფელ რიყეში ნათესავებთან სტუმრად იმყოფებოდა, სამივლის რუსმა ეგრეთ წოდებულმა მესაზღვრებმა დააკავეს. ზარქოას საოკუპაციო ძალები ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონო
გადაკვეთას ედავებოდნენ. მესტეის მუნიციპალიტეტის სოფელ ხაიშთან ტყის მასივში გაჩენილი ხანძრის ქრობის სამუშაოები გრძელდება. საგანგებო სიტუაციების სამსახურის ჯგუფები ცეცხლის კერებთან მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდნენ. ადგილზე მობილიზებულია დამატებითი ძალები. დილიდან მუშაობა განაახლეს შინაგან საქმეთა სამინისტროს სასაზღვრო პოლიციის ვერტმფრენებმა. ცეცხლის ჩაქრობის პროცესში ჩართულია 100 მეხანძრე მაშველი და 7 ერთეული სახანძრო სამაშველო ტექნიკა. შეგახსენებთ, სვანეთში ხანძრის ჩაქრობას მესამე დღეა ცდილობენ, ამ დროისთვის სიტუაცია კონტროლს ექვემდებარება. მთელი ღამის განმავლობაში სახანძრო სამაშველო ბრიგადები იმყოფებოდა ადგილზე. დილიდან ჩართული იყო ხანძრის ლოკალიზაციაში ვერტმფრენი, 2 ერთეული ვერტმფრენი დილიდან მუშაობდა, თუმცა ხანძრის ლოკალიზება ვერ მოხდა. დილიდან ისევ განახლდება ხანძრის სალიკვიდაციო სამუშაოები. ვითარება ხა დღესდღეობით ხედავთ ყველა როგორ მდგომარეობაც არის, ცოტა რთული სიტუაცია, ბავშვები ევაკუაცია მოახდინეთ, გავიყვანეთ სოფლიდან და ჩვენ ახლა უფლის იმედზე ვართ და ვნახოთ როგორ იქნება. თავდაცვის ძალების მე-13 ბატალიონი ავღანეთშია. ქართულ ქვედანაყოფს მე-12 ბატალიონის ხელმძღვანელობა ბაგრამის საავიაციო ბაზის აეროპორტში დახვდა. ბატალიონები ერთმანეთისგან უფლებამოსილებას რამდენიმე დღეში გადაიბარებენ და სწორედ ამის შემდეგ ჩაერთვებიან ახლად ჩასულები სამშვიდობო მისიაში. მე-13 ბატალიონი ავღანეთის ისლამურ რესპუბლიკაში მტკიცე მხარდაჭერის მისიას ამერიკული სარდლობის დაქვემდებარებაში 6 თვის განმავლობაში შეასრულებს. ქართველი მშვიდობის მყოფელების მთავარი ამოცანა ბაზის უსაფრთხოების დაცვა. ბაგრამის საავიაციო ბაზაზე თავდაცვის ძალების პირველი ქვეითი ბრიგადის მე-13 ქვეითი ბატალიონის პირველი პირადი შემადგენლობის პირველი ეტაპი ჩამოვიდა, რომელიც შემდგომი დღეებში ჩამოვა სრული პირადი შემადგენლობა, რომელიც დაიწყებს საბრძოლო ამოცანის გადაბარებას, რომელიც დაახლოებით გაგრძელდება 2 კვირის მანძილზე. საგამოძიებო სამსახურმა ყალბი ფულის გასაღების ფაქტზე თურქეთის მოქალაქე დააკავა. გამოძიების ინფორმაციით ბრალდებულმა თბილისში 21 ერთეული ყალბი $100 კუპიურა გაასაღა. საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ამოღებული თანხის ოდენობამ ჯამში $2100 შეადგინა. დანაშაული ისჯება 4-დან 7 წლამდე პატიმრობით. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულმა ქალაქ თბილისში 21 ერთეული ყალბი $100 კუპიურა გაასაღა. საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ამოღებული თანხის ოდენობამ საერთო ჯამში $2100 შეადგინა. საქმეზე მიმდინარეობს გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 212 მუხლის პირველი ნაწილით, რაც სასჯელის სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 4-დან 7 წლამდე ვადით. სინოპტიკოსები დღეს საქართველოში განსაკუთრებით ცხელ ამინდს ვარაუდობენ. ტემპერატურა დასავლეთ საქართველოში 39 გრადუსს მიაღწევს, ზოგან კი შესაძლოა 42 გრადუსამდეც აიწიოს. აღმოსავლეთ საქართველოში 33-38 გრადუსია მოსალოდნელი. თბილისში ტემპერატურა 38 გრადუსს მიაღწევს. 8 ივლისს დღის მეორე ნახევრიდან კი დასავლეთ საქართველოში გაწვიმდება და ტემპერატურაც თანდათანობით დაიკლებს. დღეს საქართველოში ცხელი და უმეტესად უნალექო ამინდია მოსალოდნელი. ტემპერატურამ დასავლეთ საქართველოში 34-39 გრადუსს უნდა მიაღწიოს, ზოგან შესაძლებელია 42 გრადუსამდეც აიწიოს. 8 ივლისს დღის მეორე ნახევრიდან დასავლეთ საქართველოში გაწვიმდება და ტემპერატურაც თანდათანობით დაიკლებს. ტექნიკური და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტოს გიორგი გეჯაძე უხელმძღვანელებს ახალი უფროსი თანამშრომლებს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავამ წარუდგინა. ცნობისთვის გიორგი გეჯაძე კონკურსის წესით შეირჩა. მანამდე ის თბილისის მერიის მუნიციპალური ინსპექციის უფროსის მოადგილედ მუშაობდა. გიორგი გეჯაძე, რომელიც შერჩეული იქნა ხელმძღვანელ თანამდებობაზე, გახლავთ იმ კომპეტენციის ადამიანი, რომელსაც აქვს თბილისის მერიაში მრავალწლიანი გამოცდილება სამშენებლო ნებართვების და ზედამხედველობის სფეროში. შესაბამისად, მისი გამოცდილება კიდევ უფრო მეტად წაადგება ამ სააგენტოს მუშაობას. ჩემთვის დიდი პატივია სათავეში ჩავუდგე ტექნიკური და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტოს. ეს სფერო ჩემთვის არ არის უცხო ნაცნობი სფეროა. იმედია ბევრ კარგ საქმეს გავაკეთებ ამ ახალ თანამდებობაზე. შევხვდები თანამშრომლებს. აუცილებლად პრინციპი არის ჩემი გუნდური მუშაობა. კომპანია აჭარა ტექსტილთან განათლების სამინისტრომ თანამშრომლობა დაიწყო. ფაბრიკაში მსურველებს შესაძლებლობა ექნებათ მკერავ ოპერატორის პროფესიას დაეუფლონ.
კომპანიას განათლების მინისტრის მოადგილე თამარ ქიტიაშვილი ეწვია კურსის მსმენელებს შეხვდა და სასწავლო პროცესს გაეცნო. შეგახსენებთ, აჭარა ტექსტილის სამკერვალო წარმოების ქართულ ბაზარზე ერთ-ერთი მსხვილი დამსაქმებელია. წლის დასაწყისში აჭარა ტექსტილსა და განათლების სამინისტროს შორის შედგა შეთანხმება და სამინისტროს მხარდაჭერით დაიგეგმა საწარმო ბაზაზე 240 ადამიანის გადამზადება, უფლებიან მკერავ ოპერატორის ხელობას, პროფესიას და ისინი უკვე იღებენ გარკვეულ ანაზღაურებას და 2 თვეში გახდებიან სრულფასოვანი თანამშრომლები. თანამშრომლებს აქვთ აბსოლუტურად ყველა პირობა იმისათვის, რომ იმუშაონ და თანამედროვე პირობებში არის როგორც უფასო ერთჯერადი პება, ასევე ემსახურებიან ტრანსპორტით კარიდან კარამდე და ფიქრობ, რომ აღნიშნული საწარმო კიდევ დიდ როლს ითამაშებს ჩვენი ქალაქის განვითარებაში. იზრდება ყოველდღიურად მოთხოვნა აღნიშნულ მიმართულებაზე ზოგადად და შესაბამისი განათლების ადამიანებზე იზრდება მოთხოვნა. ამიტომ ძალიან კარგი იქნება თუ ეს პროგრამა მომავალშიც მიიღებს სისტემატიურ ხასიათს. ეს ბოლო ინფორმაცია იყო ამ დროისთვის. ქრონიკა 12 საათზე დაბრუნდება, მანამდე კი დღის ყველა სიახლე შეგიძლიათ გაეცნოთ Imedi News-ზე.